ერისიონი კი ქართულ მაყურებელთან შესახვედრად ემზადება წინას ახალწლ დამაღლებული განწყობის შესაქმნელად. ანსამბლი შოუ-პროგრამას ქართული საგანძური 21 და 22 დეკემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში წარუდგენს მაყურებელს. მზადების პროცესი მიმდინარეობს ახლა, დეტალებს უკვე სარეპეტიციო დარბაზიდან ჩვენი ჟურნალისტი კეთი ლურიძე გვეტყვის, რომელიც გვერთვა პირდაპირ ეთერში. კეთი, დილა მშვიდობის. დიახ, ჩემი დილა დაიწყო ქართული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლ ერისიონთან ერთად, რომელიც შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ თავდაუზოგავად შრომობენ იმისთვის, როგორც აღნიშნეთ თქვენ, 21 და 22 დეკემბერს უკვე ქართველი მაყურებლის წინაშე თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში რომ წარდგნენ. პროგრამა არის როგორც ყოველთვის გამორჩეული და განსაკუთრებული. ამჯერად შოუ პროგრამა ქართული საგანძური იქნება წარმოდგენილი, რომელიც საქართველოს ყველა კუთხის ძირძველ სიმღერას და ცეკვას გააცოცხლებს. ამჯერად ანსამბლის მამაკაცი წევრები არიან დილიდან მოსულები იმისთვის, რომ იმედის დილის მაყურებელს შესთავაზონ ცეკვა სვანური ფერხული. ამას ჩვენ ბოლოსკენ მოვიტოვებთ. მანამდე უკვე კონცერტის შესახებ, თუ რას ელოდება როგორც ანსამბლი, ასევე რას უნდა ელოდებოდნენ გულშემატკივრები, ამაზე დეტალურად მოგვიყვება ანსამბლ ერისიონის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი შერმანი ჯგუასელი. დილა მშვიდობისა. დილა, დაიწყო განსაკუთრებულად თქვენთან ყოფნას, რა ჯობია მართლაც, ყოველთვის გაქვთ სიახლეები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამის საშუალება ყოველთვის გვაქვს, რომ მაყურებელს. დიდი მადლობა ასეთი სიტყვებისთვის. კონცერტზე უნდა მოუყვეთ. გვეწვიეთ. მივესალმები თქვენს მაყურებელს. კონცერტს რაც შეეხება, ქართული ანსამბლი ერისიონი და ტელეკომპანია იმედი წარმოგიდგენთ ჩემო ბატონო შოუ პროგრამას ქართული საგანძური 21 და 22 დეკემბერს. ასევე მინდა გითხრათ, რომ წინას ახალწლოდ ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მაყურებლის განწყობის ასამაღლებლად შემდეგ გამგზავრებით რეგიონებში. სადაც ჩვენ პრინციპში ტრადიციად გვექცა უკვე ჩავთვალოთ, რომ რეგიონებში თითქმის ყოველწლიურად ყოველ დროს მიემგზავრებით ხოლმე და ვატარებთ ანებივრებთ. უთხრათ მაყურებელსაც, რომ სულ ცოტა ხნის წინ თქვენ ამ პროგრამით უკვე იყავით ჟენევის სამდით ქალაქში, ასევე ბაქოსტუმრობდით. როგორ შეგხვდათ მაყურებელი და უნდა უთხრათ ასევე ისიც, რომ ახალი ცეკვაც არის, რომელიც ჯერ ქართულ მაყურებელს არ უნახავს, ხა? კი ბატონო, არის ასეთი. არის ასეთი. მაგრამ ახლა შეეხება შვეიცარიაში მოგზაურობას, მოხსენებათ სამდით ქალაქში, ჟენევა, ლოზანა, ციურიხი. ჩავატარეთ კონცერტები ძალიან წარმატებულად და რა ვიცი, ემოციებით სავსე როგორც ყოველთვის და მე არც მქონდა სხვა წარმოდგენა, რომ ყოველთვის მაქვს ჩემი მსახიობების იმედი, ჩვენი ანსამბლის იმედი, ჩვენი ამ შესანიშნავი შემოქმედების, ხალხური შემოქმედების, რომელიც ფასდაუდებელია და ამას ყველა ხედავს და ყველა ზნობს და ყველა ატყობს. და მადლობა ყველა იმ ჩვენ წინაპრებს, ვინც დღემდე მოგვიტანა ეს. მადლობა ყველას, ვინც ხარს გვიჭერს და გვერდში გვიდგას, თუნდაც ამ კონცერტების ჩატარებისთვის, თუნდაც მოგზაურობებში. შემდეგ ბაქოში გახლდით, ეს იყო 30 წლის თავი დიპლომატიური ურთიერთობების სამთავრობო ღონისძიება იყო, ასე ვთქვათ, და მიიღება საელჩოში. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ უთხრა პატარაძეს, ჩვენს სრულუფლებიან ელს, რომელმაც ძალიან დიდი ყურადღება გამოიჩინა და ყველანაირად ხელი შეგვიწყო იმისთვის, რომ კარგი საოცარი კონცერტი გაგვიმართა ალიევის სახელობის დიდ საკონცერტო დარბაზში. წარმატება იყო საოცარი. როგორი ის ახალი ნომერი, რომელიც მე ვთქვი, რომ არ უნახავს ხომ ჯერ ესე ქართულ მაყურებელს და უკვე წარადგინეთ თქვენ საზღვარგარეთ? არ, რაღაცა არ მინდოდა თითქოს მე თქვა, მაგრამ არ მეშვებით ბატონო და ვიტყვი. ქართკახური ასეთია სახალისო საზეიმო, რომელიც წინა საახალწლო განწყობას განსაკუთრებით. კი ბატონო, ახალი ჩვენ ამ ანსამბლს ჰქონდა ადრეს და აი თქვენ წარმოგიდგენთ, პირველი ანსამბლი როდესაც 1897 წელს იმედის მოცეკვავეები შეუერთდნენ გუნდს, ეს პირველი ნომერი იყო ცანგალა და გოგონა ერთიანი ნომერი, რომელიც გააკეთეს მაშინ. იქიდან მოყოლებული აქ იყო ყოველთვის ქართკახურის მოტივებზე დიაკეთებს დადგმები გაკეთებული, მაგრამ ახლა სრულად განსხვავებული იქნება ახალი ქორეოგრაფიული ნახაზით,
დანარჩენი სურპრიზად დავდო. დანარჩენი მაყურებელმა შეაფასოს შეგოთ. შეაფასოს. ყოფილი არ დაგჭირდება. დიდი მადლობა მაყურებელს. შევახსენებ, რომ 21 და 22 დეკემბერს იქნება სწორედ ის კონცერტი, რომელსაც ახლა საუბრობდით, ქართული საგანძური, და მე მინდა რომ გაგაცნოთ ასევე მოცეკვავე და მსახიობები დილა მშვიდობისა, რომ გითხრათ თქვენი განწყობა და მოლოდინი როგორია, ერთია რომ საზღვარგარეთ ატარებთ კონცერტებს და ამას განსაკუთრებულად ელოდები და მეორეა უკვე ქართულ მაყურებელთან შეხვედრა, ხო, რომელიც თქვენთვის ძალიან განსაკუთრებულია. პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს, როგორც უყურებთ აქტიურად ვემზადებით ქართველი მაყურებლის წინაშე ღირსეულად წავრცხეთ 21 და 22 დეკემბერს. ეხლა ხან ჩამოვედით საზღვარგარეთიდან, გასტროლები ქონდა რამოდენიმე ქალაქი მოვიარეთ უკვე და ასევე გვაქვს კონცერტები რეგიონებში. დანარჩენს ნახავთ თქვენ თვითონ, ველოდებით მაყურებელს. დანარჩენს უკვე ნახავთ, როგორც გითხარით, 21 და 22 დეკემბერს. ახლა კი იმედის დირის მაყურებელს მინდა რომ დაუტოვოთ სვანური ფერხული, ნახოთ ეს არაჩვეულებრივი სანახაობა და მე დაგემშვიდობები და შეგახსენებთ, რომ სწორედ ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზში ჩატარებული კონცერტის შემდეგ უკვე ერისიონი რეგიონებს ეწვევა და ამიტომ საშუალება ექნება რეგიონის მაყურებელმაც, რომ ახლოდან კიდევ ერთხელ ნახოს ეს არაჩვეულებრივი შოუ პროგრამა. მადლობა ყურადღების ვისთვის გიტოვებთ სვანურ ფერხულს. Oh.
საგანძური.